ამბროლაურამდე იყო ონი ქართული ოცნების ლიდერმა რაიონის მოსახლეობას მიმართა იყო სიტყვით გამოსვლა და როგორც ბიძინა ივანიშვილმა თქვა მან გამოსვლის ძირითადი ნაწილი სოფლის მეურნეობაზე საუბარს დაუთმო შეხვა ასევე ტურიზმის განვითარებასაც ხილის ხორცისა და რძის საწარმოები და ხეტყის გადამამუშავებელი ქარხნები ივანიშვილმა ადგილობრივებს დეტალურად გააცნო რეგიონში სოფლის მეურნეობის განვითარების მისეული ხედვა და ის პერსპექტივები რომლებიც რაიონის სოფლებს ეკონომიკურად გააძლიერებს და ხეთრის გადამამუშავებელი ქარხანა უნდა გაკეთდეს ადგილზევე, არ უნდა იზიდებოდეს მოორები აქედან და რაც მთავარია, ადგილობრივმა მოსახლეობამ უნდა მიიღოს ამისგან სარგებელი და არა ვიღაც გაუგებარმა კამპანიებმა, რომლებიც არც კი ვიცით საიდან მოდიან და რას აკეთებენ და როგორ ექცევიან ჩვენს გარემოს. გამოსვლის დროს ივანიშვილმა ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცისაუბრა ქართული ოცნების ლიდერმა ხაზი გაუსვა დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების აუცილებლობას, ეკონომიკური რეფორმების გატარებას, სასამართლო სისტემისა და მედიის თავისუფლებას და თქვა, რომ ეს ყველაფერი იქნება წინაპირობა რუსული ჯარების მიერ დაკავებული ტერიტორიების გასათავისუფლებლად. სამართლიანობას თქვა პოლიციას, რომ თავის ფუნქცია ექნება, სასამართლო იქნება დამოუკიდებელი მედია და ესე შემდგომ, ამას არ ჭირდება დიდი ინვესტიციები და ამას ძალიან სწრაფად გავაკეთებთ და კვირდებით, ამას ჭირდება ჟინი და ნება ხელისუფლების ზემოდან და ხელისუფლების და ჩვენს ჟინი უკვე გაგვაჩნია მთელს გუნდს და აუცილებლად ძალიან სწრაფად აღვადგენთ. და ეს ძალიან სწრაფად აღსდგება ქვეყანაში. რუსები საუკუნეები ფიქრობენ, რომ გადმოელახათ კავკასიონი და საუკუნეები ოცნებობენ, რომ შემოსულიყვნენ აქ, მაგრამ ეძებდნენ საბაბს და ეძებდნენ მიზეს. აი ეს საბაბი ეს მიზეზი სამკაცმა გაუძღვა და შემოიყვანა. ამისთვის საჭირო იყო ის სისულელები, რაც მან გააკეთა. ონში ბიძინა ივანიშვილმა პრეზიდენტისა და ხელისუფლების ბრალდებებსაც უპასუხა. ქვეყანაში არ არის გასხოვებული აზრი, არსებობს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ძალიან ჰგავს კომუნისტურ პარტიას, განაცხადა ივანიშვილმა. ხელისუფლების იმ განცხადებების საპასუხოდ, რომ კოალიციას წარსულსა და საბჭოთა კავშირში დაბრუნება უნდა და რომ კოალიცია რუსული პროექტია, ქართული ოცნების ლიდერმა თქვა, რომ სააკაშვილს თავად სურს საბჭოთა პერიოდში დაბრუნება. ამ კონტექსში ივანიშვილმა პრეზიდენტს საკუთარი ქცევები პარტიულ ზეიმებად ქცეული სახალხო დღესასწაულები და 2008 წელი შეახსენა. რაშიც მუდამ გამოდის და თუ უყურებთ მის გამოსვლებს და გადანაშაულებს ძირითადად არის ის რომ და თქვათ ამ დაქირავებული ზონდერების მსგავსი ან მოსახლეობას რომლებსაც რაღაცას უხდიან რომ ჩვენ შეხვედრები ჩაგუშალონ ძირითადად შეკითხები რომ რუსი არ გვინდა მემეძახიან რუსი არ გვინდა რუსი არ მოიყვანო ან თვითონ სააკაშვილი ძახის რომ უკან გვაბრუნებენ და საბჭოთა კავშირში გვაბრუნებენ აი ახლა ნახოთ ის რასაც ჩვენ გვწამებს და თითქოს მე მაგის გამგეთებელი ვარ და ამით აშინებს საქართველოს მოსახლეობას, ამ კაცმა ორივე უკვე გააკეთა.